სავალდებულო კარანტინის 15 დღიდან 13 დღემდე შემცირებასთან ერთად გაუარესდა პირობები საკარანტინო სივრცეებში. ანტისანიტარიაზე და ცუდ საკვებზე საუბრობენ სოციალურ ქსელებში. ერთ-ერთი მომხმარებელი სასტუმროდან ვიდეოს ავრცელებს, სადაც საკარანტინე ნომერში თაგვია. სახელმწიფოს მხრიდან საქართველოს მოქალაქეების დისკრიმინაცია დაფასებენ არსებულ ვითარებას ექსპერტები და თვლიან, რომ შეზღუდვები ყველა ქვეყნის მოქალაქისთვის თანაბარი უნდა იყოს. Სოციალური ქსელის მომხმარებელი ბათუმის ერთ-ერთ საკარანტინო ზონაში გადაღებულ ვიდეოს ავრცელებს. ვიდეოში ჩანს, რომ სასტუმროში, სადაც კარანტინში მყოფი ხალხია მოთავსებული, მღრღნელები არიან. გოგონა, რომელმაც ვიდეო ატვირთა, ყვება, რომ მღრღნელის ოთახიდან გაგდება სასტუმროს ადმინისტრაციას თხოვა, თუმცა პასუხად უარი და ცინიკური დამოკიდებულება მიიღო. ის გარდა ოთახში მღრღნელის არსებობისა, საკარანტინო ზონაში არსებულ სხვა ჰიგიენურ პრობლემებზეც მიუთითებდა. სასტუმრო ლეგენდას ადმინისტრაცია კი, როგორც ცუდი პირობების, ისე ნომერში თავად მღრღნელის არსებობასაც უარყოფს. ავთენტურ ვიდეოში ნახავთ, რომ ოთახში, სადაც ვცხოვრობ, პოლიეთილენის პარკში, რომელშიც ძდებს წყლის ცარიელი ბოთლები და ერთჯერადი ხელსაღოცები, არის თაგვი, რომელიც თურმე მევე უნდა გავაგდო ოთახიდან. ამიხსენით საერთოდ სად ვცხოვრობთ, რატომ ვარ ვალდებული ვიყო კარანტინში, დავემორჩილო ყველა წესსა და კანონს დამავდროულად კატასტროფულ პირობებში შუაღამის პირველ საათზე. ვებრძოლო მღრღნელებს. ჭორები არა ბუს. საკარანტინო პირობებით უკმაყოფილებას ვერც გონიოში მდებარე სასტუმრო ერას სტუმრები მალავენ. ოჯახი უკვე მე-11 დღეა კარანტინშია და როგორც თავად ამბობენ, ამ ხნის მანძილზე არათუ ცხელი, არამედ თბილი საკვებიც ჭამიათ. ისინი გაუსაძლეს ჰიგიენურ პირობებზეც მიუთითებენ და ამბობენ, რომ ერთჯერადად გამოსაყენებელ ნივთებს მათ რამდენიმე დღე ამოცვიათ. უკვე მე-11 დღეა არც თეთრეული გამოცვიათ. ახალი პირსახოცი კი რამდენიმე მოთხოვნის შემდეგ მისცეს. არც ერთხელ ცხელი საჭმელი ჩვენ არ მოგვიღიათ. ცხელს რომ თავი დავანებო, ცხელი ფუფუნებაა, თბილი საჭმელიც კი არ გქონია. ძაღლებს არ ექცევიან დღეს ისე, როგორც ჩვენ გქცევიან. როდესაც ვრეკავდა გთხოვრო პირსახოცი ამომიტანე, იმიტომ რომ ორი კვირა უკვე აქ ვიმყოფები, ორი კვირის განმავლობაში მხოლოდ ერთხელ გამოგვიცვალეს. ჩუსტები, რომელიც ერთჯერადი ჩუსტებია, ორი კვირის განმავლობაში მხოლოდ მეორე ჯერ ამოგვიტანეს. ლოგინის გადასაფარებელი და ეგეთი რაღაცები ვაფშე არ გამოუსვლიათ, რაც აქ ავარ. რაღაცა ერთჯერას ხომ კოუზიან, რაღაცა მინდა და იმენა ითვლიან და ისე მოაქვთ, ან ერთი ან ორი. საკვებზე კარანტინში გამონაკლის ვერც ისინი იღებენ, ვინც ალერგიულია და ნებისმიერ საკვებს ვერ ჭამს. თევზი ამოიტანეს, რაზეც ალერგია მაქვს ზოგადად და ნუ რო განვაცხადე მიმღებში, დღის მენი ვარის ესაო. და ვერაფერ ვერ შევცვლითო ბოდიში თუ და გამითიშეს ტელეფონი. ხალხის მოთხოვნით იყო ეს თევზი ჩასმულიო და თევზი პროსტა უბრალოდ ამავიწყდა გადაღება ფოტოსი. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ საქართველოს და უცხო ქვეყნის მოქალაქეების უფლებები ერთმანეთს უნდა გაუტოლდეს და კარანტინში მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები არ უნდა მიდიოდნენ. მიდგომას დისკრიმინაციას უწოდებენ ადამიანის უფლებათა ცენტრში. საქართველოს იურისტთა ასოციაციამ კი საქალაქო სასამართლოს იმ დადგენილების გაუქმების მოთხოვნით, რომლის მიხედვითაც საქართველოს მოქალაქეები იძულებით კარანტინს გადიან, უკვე მიმართა. კარანტინში მყოფი საქართველოს მოქალაქეები იმყოფებიან არასათანადო პირობებში, ცნობილია როგორც მედია საშუალებებიდან, ასევე ძალიან ბევრი წერება სოციალურ ქსელში, ბუნებრივია ამაზე აქცენტი უნდა გაკეთდეს და შესაბამისი ადეკვატური ნაბიჯები უნდა იქნეს გადადგმული, რომ მათ შეექმნათ სათანადო პირობები და არ იყვნენ, ესე იგი, დისკრიმინებული ამ მიმართულებით. იმავე ქვეყნის მოქალაქეები, სადაც ის თუნდაც წლებია ცხოვრობს, ისინი თავისუფლად გადაადგილდებიან ჩვენ საზღვარზე და თავისუფლად შემოდიან ჩვენს ქვეყანაში, ხოლო საქართველოს მოქალაქეები ავტომატურად გადადიან სავალდებულო კარანტინში. ჩვენ არ ვითხოვთ რაიმე, ასე ვთქვათ, უკონტროლო შემოშვებას საზღვარზე, ჩვენ ვითხოვთ, რომ გაუთანაბრდეს ჩვენი მოქალაქის მდგომარეობა უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. კოლექტიურ სარჩელს ამზადებს კარანტინში მყოფ და საზღვარგარეთიდან დაბრუნების მსურველთა ერთი ჯგუფი. ისინი აპირებენ, რომ მთავრობას დისკრიმინაციისა და ფსიქოლოგიური ძალადობის გამო ადამიანის უფლებების ევროპულ სასამართლოში უჩივლონ.